Оль, вообще ничего не видно. На солнце. Это все-таки сделано ручной работой, а для владельца сделать машину своими руками, да, тем более свою машину, это, я думаю, гораздо приятнее, чем потратить и купить новую. Это мое мнение. ეს არის ჯეი ჯუნიორი, ჯანე უმცროსი. ჩემი საყვარელი მანქანა. ქვეყნის ყველასთვის კარგად ნაცნობი პროექტი. მან ძალიან ბევრი დრო, ფული. Ძალიან ისეთი გააზრებული თეორიული შრომა, რაც უკავშირდებოდა ნახაზების გაკეთებას, მატრიცების გაკეთებას. ეხლა როგორც იცით, ამ მანქანების წარმოება უკვე სერიული სახე მიიღო. იქნება სერიოზული ბიზნესი პირველად საქართველოში, დაიწყება სერიული ავტოწარმოება სერიოზულ დონეზე და სერიოზული მანქანების. Ყურადღებაც მოსაბეზრებელი არის. ზოგ შეიძლება ის განსთა გაუჩნდეს თუ ამ მანქანას იყიდის, ზედმეტი ყურადღება ექნება, მაგრამ custom cars-ის იდეა ესაა, რომ ის იყოს ერთი, ერთადერთი ექსკლუზიური და თვალში საცემი. თორემ მას ისე სხვა დანარჩენისთვის არსებობს შავი ბუმერი, მაგრამ